სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხედა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმალხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნედარესმა ილია მეორემ დიდუბის რაიონში ილორის წმინდა გიორგის სახელობის მშენებარე ტაძარი მოილოცა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავართან შესახვედრად აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები, დევნილი მოსახლეობა და ადგილობრივი მრევლი დილიდანვე შეიკრიბა. საქართველოს ეკლესიის საჯათმხრობელმა შეკრებილები დალოცა და მათ გიორგობის დღესასწაული მიულოცა. Тел საქართველოს და აფხაზეთს გილოცავთ გიორგობის წმინდა გიორგობას. წმინდა გიორგი იყოს მფარველი თქვენი და სრულიად საქართველოსი. წმინდა გიორგი არის სწრაფად შემწე და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ წმინდა გიორგის ლოცვით გამთლიანდება საქართველო. მე მქონდა ბედნიერება 11 წელი ვიყავი აფხაზეთის მიტროპოლიტი და სიყვარული სასოება სუფევდა ჩვენ შორის. ეს ყველაფერი უნდა დაბრუნდეს. ყველაფერი უნდა დადგეს თავის ადგილას. წმინდა გიორგი ეწამა ქრისტესთვის და ჩვენ ვეწამებით ასევე ქრისტესთვის. მაგრამ წამებას მოსდევს სიხარული, ბედნიერება. ბედნიერება მოგანიჭოთ უფალმა. აფხაზეთის ხელისუფლებას ულოცავ ამ ბედნიერ დღეს. ჩვენთან არს ღმერთი. ერთგვარი სიმბოლო არის, შეიძლება ითქვას, ქართველი კაცის წმინდა გიორგი და სრულიად საქართველო, რადგან სწორედ ის ტანჯვა, რომელიც წმინდა გიორგიმ იტვირთა მართლმადიდებლობის სარწმუნოებისათვის და უფლისათვის, სწორედ ეს გზა გამოიარა საქართველომ დღევანდელ დღემდე და ჩვენ ველოდებით საქართველოს გარწმინებას, მის გამთლიანებას და მისი უწმინდესობის დღეს აქ მობრძანება სწორედ იყო კიდევ ერთი ძალიან დიდი ნუგეში იმისა, რომ ჩვენ აფხაზეთში აუცილებლად დავბრუნდებით და იქ ვიზეიმებთ ამ დიდ დღესასწაულს. უწმინდესმა და უნედარესმა გადაწყვეტა დღეს მოენახულებინა ამ დღეს მშენებარე ეტოქიონი წმინდა გიორგის ილორის ტაძრის მშენებლობა. თავისთავად ამ ტაძარს აშენებს მრევლი არა მარტო აფხაზეთიდან, აფხაზეთის კულტურებიდან, არამედ სრულიად საქართველოს, შეიძლება ითქვას, და მე ყველას დიდი მადლობა და მოახსენო იმისათვის, რაც მათ გააკეთეს დაწყებული მიწის გამოყოფიდან და დამთავრებული პატარა კეთით, რომელიც იდება ამ ეკლესიის მშენებლობაში. დღესვე ეკლესიაში დავანებული წმინდა გიორგის წმინდა ნაწილი გამოაგზავნეს. ტაძრის წინამძღვარმა დეკანოსმა ლევან ჯანაშიამ პარაკლისი აღავლინა. მსახურების დასრულების შემდეგ კი მრევლს სიწმინდესთან მიახლების საშუალება მიეცა. მთელ საქართველოს, განსაკუთრებით ჩვენ მრავალჭირნახურ აფხაზეთის მოსახლეობას ულოცავ დღევანდელ დღეს. დღეს არის დიდი უდიდესი ბედნიერება ჩვენს ტაძარში ენით. ამოუთქმელი სიხარულია და ყველას ულოცავ. ილორის წმინდა გიორგი ყოფილიყო ჩვენი მეკვლე და დამამბრუნებელი და გამაერთიანებელი სრულიად საქართველოს. ჩვენ ქვეყანას ვუსურვებ გამთლიანებულიყოს პირველ რიგში და ილორის წმინდა გიორგის ტაძარში ერთად მოგველოცოს მომავალი სხვა მრავალი გიორგობა. დიდუბის რაიონში ილორის წმინდა გიორგის სახელობის მეტოქიონის კომპლექსის მშენებლობას საფუძველი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით 2011 წელს ჩაეყარა. თავდაპირველად აშენდა წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესია. გასულ წელს კი მთავარი ტაძრის მშენებლობა დაიწყო. პროექტის მიხედვით აქვე განთავსდება მოციქულთა სწორ ქალწულ ნინოს სახელობის ეკუდარი, სადაც სანათლავი მოეწყობა. თავარი ტაძრის მშენებლობა დასასრულს მიუახლოვდა და უკვე გუმბათზე მუშაობაა დაწყებული. როგორც ცნობილია, შემოდგომაზე აქ უკვე მოსაპირკეთებელი სამუშაოები დაიწყება. მშენებლობასთან ერთად ეზოს კეთილმოწყობაც მიმდინარეობს.